მოგესალმებით, გარკვეული მიზეზების გამო გვიან მიწყებ ჩვენს გადაცემას. Როგორც იტყვიან, თეთრებს პრობლემები არ აკლია. Და ესეც გასაგებია რატომ. ეჯვარ ვეპარება, რომ ეს პრობლემების დამთავრდება, და ეჯვარ ვეპარება, რომ ინტერესი გაცილებით მეტი იქნება ამ ტელევიზიისადმი, იმდენად, რამდენადაც ჩვენ რასაც გადავცემთ, აბსოლუტურად არაფერს არ გადაცემენ სახელისუფლებო ტელევიზიები. სახელისუფლებო ტელევიზიებთან დაკავშირებით ჩვენი ფორმულა ძალაში რჩება. მათ თუ მოუსმენ, ანუ ურებ, ნიშნავს, რომ ფიქრობ სხვა ქვეყანაში ცხოვრობ. და აშკარაა, რომ ეს ტელევიზიები თავისი გადაცემებით გარკვეულწილად ადამიანების ცნობიერებაზე კი არ მოქმედებენ, მარტო ქართულ ცნობიერებაზე, არამედ ცუდი სიტყვა უნდა გამოვიყენო, მაგრამ პირდაპირ უნდა ვთქვა, რომ აჩუნგებენ ადამიანებს. გადაცემები არის ისეთი, რომ მხოლოდ პირი გააღე და იცინი, აზროვნება არ უნდა. ეს სამწუხარო რა ხდება ჩვენ სატელევიზიო სივრცეში, ეს არის პოლიტიკა ხელისუფლების, ეს არის პოლიტიკა სააკაშვილის, რომ აი სწორედ ამ მძიმე მდგომარეობაში ხობ ხალხს შინაგან საქმეთა და მინისტრის მაღალჩინოსა და ცოლებმა სასაცილო გადაცემები უძღვნა. ძალიან ნიჭიერი მსახიობებით ისეთ პროგრამები შეთავაზონ, რომ მას აზროვნება არ უნდა. სამწუხაროდ ჩვენს საზოგადოებაში ახლა მდგომარეობა ისეთია, რომ გადაცემებს პაპურებელი ბევრი ყავს, სამწუხაროდ. და ეჯვარ მეპარება უკვე ამის ნიშნები გამოჩნდა, რომ ოჯახებშიც კი ვეღარ უგებენ ერთმანეთს ის ადამიანები, რომლებიც ამ გადაცემებს უყურებენ, და ის ადამიანები, ვინც ამ გადაცემებს არ უყურებენ. აი ასედაც, ასე მძიმედ შემოვიდა ყველა ოჯახში ის ტელევიზია, რომელსაც პრაქტიკულად ქართული ტელევიზია არ ქვია, სახელმწიფო ტელევიზია არ ქვია, ეს ქვია რეჟიმის, კონკრეტული პიროვნების და კონკრეტული პარტიის ტელევიზია. ჩვენი ან ჩვენს არქივს ან ამ ტელევიზიას ვინც ნახავს, დარწმუნდება იმაში, რომ ჯერ ერთი აქ მართლა თავისუფალი სიტყვა, ჟურნალისტი არ კლავს კითხვებით და თავისუფლად შეუძლია ისაუბროს. 10-15 პიროვნება გამოვიდა იგივე ფორმატით, როგორც მე გამოდივარ დღეს. გარკვეულწილად ასეთ ფორმატებს შეჩეული არ არიან, მაგრამ ამაში ესობით თავისუფლება. და მე ვთვლი, რომ ვისაც გექნებათ საშუალება, რომ ნახოთ არქივი, დარწმუნდებით, რომ ძალიან ჭრელია შემადგენლობა. სხვადასხვა შეხედულების, სხვადასხვა მოსაზრების, სხვადასხვა პოზიციის ადამიანები გამოდიან, მაგრამ სწორედ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არის ძალიან კარგი. მე ძალიან მიხარია, რომ ხელოვნების ცნობილი მოღვაწეებისათვის ეს გახდა უკვე ესეთი მნიშვნელოვანი ადგილი ჩვენ ტელევიზია. ამის თაობაზე საუბრობს ბატონი დავით მაღრაძე, რომელმაც ერთ-ერთმა პირველმა გახსნა ეს. ამაზე უკვე საუბრობს ბატონი ჯანსუღ ჩარკვიანი. ძალიან დიდი შტაბეჭდილება იყო გადაცემასთან დაკავშირებით, რომელიც ბატონმა გია ბურჯანაძემ, შემდგომ ბატონმა დიმა ჯაიანმა ყველა ჩამოთვლა გამიზნადება, მაგრამ ვიცი, პოლიტიკოსთა შემადგენლობა ძალიან სერიოზული იყო. ვიცი, როგორ ემზადება ბატონი რეზუესაძე, მით უფრო, რომ მისი ფილმების რეტროსპექტივა უკვე დაიწყო და ყოველ საღამოს 5 საათზე ძალიან სასიამოვნოა. ქართული ტელევიზიები ამ ფილმებს არაჩვენებენ და ჩვენ აი ასეთი ცნობილი მოღვაწის და ხელოვანის აი ამ ფილმებს რომ ვაჩვენებთ. მადლობა ყველას, ვინც უცხოეთში უყურებს ამ გადაცემებს. ძალიან დიდი, როგორც ითქმენ, შემოხმიანებები და ძალიან საინტერესო მოსაზრებებს ვიღებთ ჩვენი მეგობრებისაგან უცხოეთიდან. განსაკუთრებით მინდა ბატონი კოჩა კელენჯერიძის თაობაზე აღნიშნო, ის ესპანეთიდან, ისევე როგორც ბატონი შოთა ჯიქია თურქეთიდან, ისევე როგორც ბატონი შალვა ციკლაური გერმანიიდან. ესევე ძალიან სასიამოვნოა, რომ 30-მდე ქვეყანაში პრაქტიკულად ყოველდღიურად იხსნება ჩვენ ტელევიზია. და როცა ვაკვირდები, სად ხსნიან ჩვენ ტელევიზიას, მე გაუცებული ვარ, რომ ქართველები თავ მსოფლიოს მოვიდნენ და ეს არის არა კარგი ცხოვრების გამო, არამედ ეს მძიმე ცხოვრების გამო. და ეს იმედად დარჩათ სწორედ ეს ტელევიზია, რომელიც რეალურად ეუბნება იმას, რა მდგომარეობაა ქვეყანაში. ჯობია წარესიმართლე ვიცოდეთ, ვიდრე ტკბილი ტყუილი. საქართველოს ტელევიზიები ტკბილ ტყუილს ეუბნებიან, ჩვენ წარესიმართლეს.
Amis, ar șezaveba, șeuzlebelia, pentru că ის ისეთი დიდი ტყუილია, რომ ამის შეზავება, რაც ამბობ ტენდენციური იყოს, რომელიმე სხვა ტელევიზია, რომელიც ამ ხელისუფლების წინააღმდეგ გამოდის, ვერ შეძლებს იმ ცინიზმის, იმ სარკაზმის და რა ვიცი, რა სიტყვა შეიძლება გამოიყენო იმ გადაფარვას, რომელიც სახელმწიფო ტელევიზიებიდან მოდის. Ახლა დღეს ძალიან კარგი შესავალი მე გავაკეთე, იმიტომ რომ ძალიან დიდი დარტყმა მივიღეთ ჩვენ, სწორედ 25-ში, როდესაც დაახლოებით 10,000-მდე კაცი შემოვიდა ერთდროულად და ტელევიზია გამორთეს. Და ეჭვი არ მოპარება იმაში, რომ ეს იყოს სწორედ შეკვეთა ხელისუფლების, რადგან იმ დღეს 3:30-ზე გამორთეს ტელევიზია, იმიტომ რომ 3 საათზე რეალურად უნდა დაგვეწყო პირდაპირი გადაცემა პარლამენტის შენობის წინ მიმდინარე კრებისა, ეროვნული კრებისა, წარმომადგენლობითი სახალხო კრებისა და როცა ხელისუფლებას ეშინია ელემენტარულად ესე იგი ხაზგასმა უნდა გავაკეთო, როცა ეშინია ინტერნეტ ტელევიზიის უკვე გასაგებია რა ხელისუფლებასთანაც გვაქვს საქმე და როგორ აქვს ჩადებული ჯიბეში ის ტელევიზიები, რომელზეც გავლენა აქვს. ამ ტელევიზიებში საინტერესო პიროვნებები მუშაობენ და მე დარწმუნებული ვარ, რომ თვითონვე განიცდიან, მაგრამ ქვეყნის ხსნა ნიშნავს ტელევიზიების ხსნასაც და ამ ჟურნალისტების ხსნასაც. ეს მე ძალიან კარგად აქვს წარმოდგენილი. სწორედ ასეთი შეხვედრა იყო დღეს, გაგრძელება იმ კრებისა, რომელიც შედგა იმ ხელობაში 25-ში. მე ყველას მინდა უთხრა, რომ ჯერ ერთი ხვალ გვაქვს ჩვენ გადაწყვეტილი, უფრო სწორედ პარასკევს არის გადაწყვეტილი, რომ შედგეს შეხვედრა. ჩვენ ვიწვევთ იმ ადამიანებს, ვისაც აქვს განსხვავებული მოსაზრებები კრებასთან. დღეს მე მესაუბრა ბატონი მამუკა გიორგაძე, მე ძალიან მინდა ბატონი კობა დავითაშვილი, ბევრი სხვა ვინმე, ვისაც კი განსხვავებული მოსაზრება აქვს, შეიძლება იყოს ლეიბორისტებიდან, სხვა პარტიებიდან, კარგო ლიდერებთან, რომლებიც არ არიან ამ კრებასთან დაკავშირებული, მე ამ დღეებში მქონდა შეხვედრები, ყველას ვეუბნები, რომ მოდით პირდაპირ დავჯდეთ და ვისაუბროთ იმის თაობაზე, რომ რა არ მოგწონთ თქვენ და ეს არ არის პოლიტიკოსების ერთობა, ეს კრება, ეს არის სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აქ არის პოლიტიკოსებმა ვერ შეძლეს, უფრო სწორად პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ პოლიტიკოსებმა ვერ შეძლეს არა თუ გამოიყვანათ ქვეყანა მდგომარეობიდან, არამედ ნაბიჯი გადაედგა წინ. მე ამას საკუთარ თავსაც ვეუბნები და ძალიან მძიმეა ის შედეგები, რომელიც დაუტოვა საქართველოს იმ აქციებმა, რომელიც 7 ნოემბერთან იყო დაკავშირებული, შემდგომ 9 აპრილს დაწყებული გასულ წელს და დამთავრებული 26 მაისს და ცოტა მოგვიანებით კიდე. და ისობეთ ეროვნული კრება, ეს არის ერთობა ხალხისა და პოლიტიკოსების, სადაც პოლიტიკოსმა არ უნდა იფიქროს, რომ უფოსია ვინმესი და ხალხმა კი გავლენა უნდა მოახდინოს პოლიტიკოსზე და უთხრას, რომ ცოტა წნარად პოლიტიკოსებო, თქვენ ჩააყენეთ ქვეყანა ამ მდგომარეობაში, იმათ ვინც ხელისუფლებაში არიან იმ პოლიტიკოსებო და ვინც ოპოზიციაში ხართ. და იმასაცაც კითხულობ და რასაც ვისმენ, ეს ძალიან ძიმია, ძალიან რთულია და ამიტომ ხაზგასმა მინდა გავაკეთო, რომ ეროვნული კრება ყველა სხვა ფორმატისაგან განსხვავდება იმით, რომ აქ არ არის პოლიტიკოსთა გარკვეული წინ წასვლა. ახლა ხშირად კითხულობენ, რომ აი ერთი პიროვნება, ორი პიროვნება, თქვენ პოლიტიკოსები და ასე შემდეგ. ამას თვითონ ჟურნალისტები ქნიან, ამას ხელისუფლების ტელევიზიები ქნიან. მე დღესაც დავწუნდი ამ იმაში, რომ ვიზეც ლაპარაკობენ, რომ აი თქვენ რატო ხართ იქ და იქო ერთი ქალბატონია ან რამდენიმეა, ინტერვიუზე იმ ქალბატონთან მიდიან, რატო? იმიტომ რომ დავალება აქვთ ეს ხელისუფლებისაგან, რომ თელ ქვეყანას უთხრან, რომ ეს არის კრება ერთი პიროვნების. მე დარწმუნებული ვარ, არც პიროვნებას არ უნდა იმასაცაც ვთქვათ ამ სახელისუფლებო ტელევიზიები აკეთებენ, მაგრამ აი სწორედ ეს არის დამთრგუნველი ტელევიზიები ქვეყნის, სწორედ ეს არის ხელისუფლებას უქმნის იმ ოპოზიციას, რომელიც ხელისუფლებას ჭირდება. ეს არის ის ტელევიზიები, რომელიც დისკრედიტაციას უკეთებს იმ პროცესებს, რომელიც საცხონი ხელისუფლებას ეშინია, დისკრედიტაციას უკეთებს იმ პოლიტიკოსებს, რომელსაც ხელისუფლებას ეშინია და ნუ ხელისუფლება პრაქტიკულად ქეიბობს იმ ურთიერთობების გამო, რომელიც ოპოზიციაში ჩამოყალიბდა. ანუ დღეს ოპოზიცია უფრო მეტად ებრძვის ერთმანეთს, ვიდრე ლაპარაკობს ხელისუფლებაზე. დღეს ასე ჩამოყალიბდა მოცემულობა ქვეყანაში, რომ ამ ქვეყნისთვის პოლიტიკურ სივრცეში ორი უბედურებაა: ერთი ხელისუფლება და მეორე ერთმანეთს დაპირისპირებული და სკამებისათვის მებრძოლი ოპოზიცია. აი სწორედ ეროვნული კრების გარღვევა იქნება ის, რომ
ყველა პოლიტიკოს ნელ-ნელა გვეტყვის რომ დაწნარდით, დამშვიდით თქვენ არ ახართ ეს ქვეყანა. ეს ქვეყანა არის ხალხი, ეს ქვეყანა არის საქართველოს მოსახლეობა, ეს ქვეყანა არის ის ხალხი, ვინც ცხოვრობს ქვეყნის გარეთ ამ ძიმე მდგომარეობის გამო. თქვენ პოლიტიკოსებად კარგად მოიწყვეთ ცხოვრება, კიდე გინდათ უფროსობა? არა. თქვენ თუ გაიმარჯვებთ, კრება დარჩება მაინც და ისეთი გავლენა იქნება პოლიტიკოსებზე, რომ ვეღარ იპარპაშებთ ისე, როგორც მე ამიტომ მიხარე ამ პროცესის. მე მიხარია, რომ პოლიტიკოს და პარპაშის ეპოქა უნდა დამთავრდეს საქართველოში. მე თვითონ პოლიტიკოსი ვლაპარაკობ ამას. თავგასული პოლიტიკოსი უბედურებაა საკუთარი ოჯახისთვის, საკუთარი გვარისთვის, საკუთარი პიროვნებისა და საკუთარი ბიოგრაფიისათვის, საკუთარი შვილისთვის. და თავგასული პოლიტიკოსებით გაივსო ქვეყანა. კრება სწორედ ის ორგანოა, რომელმაც ყველას უნდა უთხრათ, რომ თქვენს ადგილზე და არასხვაგან, არავის უფროსად, უფროსი ამ ქვეყანას ხავს საქართველოს მოსახლეობა და ქართველი ხალხი. უფროსი ამ ქვეყანას ხავს ისტორია და უფროსი ამ ქვეყანას ხავს დიდი მომავალი. და უფროსი, ყველაზე დიდი უფროსი ამ ქვეყანას ხავს ის ბავშვები, რომელსაც ვალები არ უნდა დაუტოვოთ, რასაც ეს ხელისუფლება უკეთებს და უბედური განათლების სისტემა არ უნდა დაუტოვოთ, რასაც ეს ხელისუფლება უკეთებს. მე ასე ვხედავ კრებას, მე ამ ესე იგი მასშტაბში ვხედავ კრებას, რომ მან მართლაც უნდა მოახდინოს აი რაღაც არნახული ცვლილებები იმ კუთხით, რომ დამთავრდეს საქართველოში პოლიტიკოს და პარპაში ნებისმიერი პოლიტიკოსი დაეკრონდებაროს სახალხო გავლენას, ხალხის გავლენას. ნებისმიერი პოლიტიკოსი უნდა გრძნობდეს იმას, რომ ფუფუნებაში ვერ იცხოვრებს და უნდა დამთავრდეს ქვეყანაში ის პროცესი, როდესაც პოლიტიკაში მიდიან იმიტომ, რომ დაიცვან თავისი მდიდრე ან მოიპოვონ ახალი. პოლიტიკაში უნდა შეძულდეს ადამიანს ასვლა იმის გამო, რომ პოლიტიკოსი უნდა იყოს ხელის გულზე და მისი ყველაფერი უნდა ეცოდნენ. რა სჭამს, რა სვამს, რა ცხოვრობს, როგორ ცხოვრობს, ასაც აშენებს, ვინ არის, ყველაფერი უნდა იცოდეს მის შესახებ. და აი ადამიანს, რომელსაც თავისუფლება უნდა, პოლიტიკოსობით საკუთარ თავს თავისუფლება არ უნდა წაართვას. დღეს თუ გინდათ ნახოთ, ესე იგი აპარტაშებული და ესე იგი თავზე ქვეყანაზე თავზე მჯდომი, აი პარლამენტში, ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ასეა დღეს ეს მოწყობილი. აი სახალხო კრების ამოცანა არის სწორედ ის, რომ საქართველოში დაამთავროს პოლიტიკოს და პარპაში. მესამეც და გამოკვეთილად ვამბობ ამ სიტყვებს. საქართველოში სახალხო წარმომადგენლობით მოკრებამ, ეროვნულმა კრებამ უნდა დაამთავროს პოლიტიკოს და პარპაში. დღეს შეხვედრა სწორედ ამ მიმართულებით იყო, რაც შედგა, ესე იგი ხელობაში მაქვს დარბაზის თემა, რომელიც ეს იყო პირველი შეკრება, ძალიან სასიამოვნოა, რომ ბევრი უაღრესად საინტერესო პიროვნება აქვს. მარტო ბატონი ზაზა კაცდაძის გამოსვლა რა დღეა იქ ფილოსოფოსის და ცნობილი პიროვნებების, ან ჩვენი ადამიანის უფლებათა დამცველების გამოსვლები რა დღეა იქ ირაკლის სიაშვილი იქნებოდა, ეს თუ ვთქვათ ძალიან ერთი 4-5 პიროვნება, რომელიც გამოვიდა, ბატონი გელა ნიკოლაიშვილი, ძალიან ზაქარია კუცნაშვილი, უაღრესად საინტერესოები ჩემი პრინციპში, ჩემი პოზიცია იყო დღეს, რომ გაჩერება ნაკლები გველაპარაკა პოლიტიკოსებს, თუმცა ეს კიდე მაინც ვერ შევძელით, კიდე ვერ გამოდივარ ჩვენ პოლიტიკოსები ამ მდგომარეობიდან, კიდე უფროსები გონია, კიდე ყველაფერზე კომენტარი უნდა გავაკეთოთ, კიდე მაინც რაღაცა ყველაფერი ჩვენ უნდა ავიღოთ ჩვენ თავზე. არა, ეს ეპოქა დასრულდა. 21 საუკუნეა, სხვა ეპოქა, სხვა განწყობა. ჩვენ ინფორმაციას ვფლობთ ბევრს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ სისტემატიზირებული გვაქვს ეს ინფორმაცია. ვინც ფლობს ინფორმაციას, ასე იყო ძველად, ის ფლობს მსოფლიოს. მაგრამ დღეს ასე აღარ გასაკითხი. შეიძლება ფლობდე ინფორმაციას, მაგრამ სისტემატიზებული არ ქონდეს. მე ვხედავ, რომ პოლიტიკოსები რაღაც ინფორმაციას ფლობენ რაღაც, მაგრამ არა აქვს სისტემატიზებული. ჩვენ შეიძლება დღეს მეტი ვიცით, ვიდრე ვიცოდა დაუშვათ დიდმა ფილოსოფოსმა. ნებისმიერმა დიდმა პირ არისტოტელესის არეგე და შეიძლება ნებისმიერმა ჩვენგანმა, ვინც თქვენ უყურებთ ამ ტელევიზიიდან, მე უფრო მეტი ვიცოდეთ დღეს, ვიდრე იცოდა არისტოტელე, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ არისტოტელეზე უკეთესად ვაზრობთ. აზროვნება მთავარი. პოლიტიკოსებმა მოკლეს აზროვნება და საკუთარ თავში პირველად და სხვაში ებრძვიან ამას. ამას აკეთებს სააკაშვილი, ამას აკეთებს ნაცმოძრაობა, ამას აკეთებს ძალიან ბევრი ოპოზიციაში. აი ამიტომ ამ კუთხით, ამ წელში მე კიდეთ ჩემთვის კრება, ეროვნული კრება, სწორედ ერის ინტერესებიდან გამომდინარეა მთავარი, ხალხის ინტერესებიდან გამომდინარეა თავარი, როდესაც ესე იგი ვაჟაფშაველა იმიტომ იყო დიდი, რომ მან თემის და ესე იგი პიროვნების ინტერესები ერთ ნაწარმოებში ერთი ცხრი, მეორეში მეორე ცხრი, მაგრამ ყოველთვის აჩვენა, რომ თემი უფრო დიდია, მაგრამ პიროვნება არ უნდა დაიკარგოს.
Aia s-a avut la gigant, imagine pe șamina. Aia e ce de văsore, trebuie să erau un crebas, romi m-ați sunat și ați dozi, zrați, erau un ulie, zogat cartulie, mă gram ar da cargus pe ironeba. Mă gram ironeba, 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 Ai mai trebuie să ai cunoscut să am crebazi agebuli, romanii să modi, să umenți tot internetul, mem absac, da, tot vida vii de terenul suirem, zogerti, să ai cunoscut, mai am de iubu mirebuli, zogerti, tot tot ai cunoscut, cam o cunoscut aris, ab da smuli da, tauri să ai cunoscut, mai să am crebazi aris, me zogada de gitcari aris, dresi po concretul i gada scotile bem, dres, gogi cautarazze, arceuli, ikna, speakerat, satat pirosi, ara politicosi, ara mit gogi cautarazze. Zarea miștunovani este unde ați simțit-o, Gogi Kavtaradze, teatris Movatseba, Tavent, Tavkatsa Dairci este, Zarea miștunovani este, Gogi Kavtaradze, Chatvalarom, premier Romsat Samzadev, Skutaiši, teatris Movatseba Dre, teatris Dre, Romsat Samzadev, 18 ianuarie, Arșei de Leguda, Inis Gada de Leguda, Kutaiši Tavuda, Dre, Sartare Seuda, Tavuda, Metu Abirčet, Mevzadvar, Magram, Miarșei Mizlia, Gada de Leguda, Sakme, Mă var helovani, da mă vizi teatru. Aia s-ar bednire. Aia s-ar teatru, s-ar ce umi, aia s-ar vedea, satat pirus, speakerat. Zalea miștunovani ero, vizi, ce-s delegate, s-o mătă raudenuva, zalea didia, de izu deva holul triurat. Izu ați gamucat în asa alda sa orși, izu vinciți, izu hărea șeu zlia și iau sos da, ce-n albăt, șem gomi eroțat, șem gomi etapi eroțat, adgeba hrilobis, ucă unde la paragot de derat, tertmeti, da tormeti, da țamati, da se arămat, Aseta asta nu dai pus misuri, delegat era udenuba, visat sami surul iau, să sore desa, sore desa, tavare, amas niște desa, halkishma. Da, eu tot zale mișnul lui Anierom, da, uțle zale abia șete, abia birai un epși, da, trez gadați că darom, ce anume David Svat, politicul șehedului pe bizgamu, visat se buzuiem, am politicul cel și dat gai sa pitri, da, erteti, trez titkris, cu alea s-a martat, da, nu dau soli, mi-e beuri ce am utoale, ca avatom, nana ca ca bazul meu, am tot chide, am un alt trez, are sa interesul de este, mă să zrebe pe ce am luat calibă, titkris, ai am, si la damien sunt prebate, dam soli, pe tipul, sau să trebuie de nicio nici pe drept, dar bazez, un mișto nu vane sire maris, da, mi dau tu aron, trez, irve li rați ce gadam cu te structurul goli romeni cei care are comandis instituti rom dat sfacel de patres politicul heli suplebi să gan gasoiuli politicul șehedule vebis coni adamians mas ebuzuian hovel mkhri hovel mkhri ara marto visi vito politicul șehedule vebis gamu ara magra mai sore da ia vito mes qualaperi rom ipos datsuli da chven rats vtkvit imkhrilobaze rom chven ert scheulat na chamopalivdet vin mis mogtsos es unda gadaidos Tu vin mes ce uteve, nim delegate mi se gan. Tu vin mes dau uteve, nim mes ce uteve, nim mes dau uteve, mi se da sacavat. Calabatoni e ca beseli e atres, cum acta este utis. Ai întrebat român ce e, ne hem zvonele dar ce uli, da kide, ai întrebat român, mas dau uteve, aș ca sura de verdi, tipo, ce am picrop de tu, da, saheli logori cu filipoac, sahal ho patruli, tocate lașcari, halkis lașcari, sahal ho lașcari, tu, tocate șepit sulta, pizzi scațevis, ertoba, tamisi metauri, Sacatul de bătaie concret, eu am agram tavarierul, cu care șeptam, de tu asetiram sa ceruva. Da, zalea miștul de bani, eu rog, vime, schiara, risul, iar am zis, acum revelicați, arce un rogul, samas, heli sub prebada, vața ca și uria, gete, sara, da, patoni, ghia bugea, bugea, nazi, helovani, sa interesul pirune, moazul unei cații, ai sa risac, trebuie sa ceruva. Zalea, sa interesul, isrom, de tu ai sa mi-a dat scotile, patoni, gogi, ca teraze, ca patoni, e ca beselia. Patoni dia burjanaze. Vera vin ver metuis, vertsme, verts vin mes vert, patom ka khashartavaz vert, patom gubas sanikidzes verts, kalbatom nino burjanazes, verts patom zviadzidzigusom, ai citra tken shezelebt albatro, mes gogi kataradzese uprosot, an emas ekabeseliase uprosot, an kide emisi rakve dia burjanazese uprosot, ar es khalki esebi arari. A es aris, sore da es aris motoko. Aia s-a istorie, disul, ce s-a gândit dacă s-a suge. Te gândit că s-a mătru, ara, bă, tonu, e, hachis hma. Creva ara, e politicul să vezi hlirii lida, politicul să vezi gazman dar uba. E, hachis hma. Da, ia mitom, aia s-a ris niște numani procesi. Rumeli se arunde pe un politicos, imitor, care nu și ikna cu pe un politicos, mai se tiro, uprosi, mă ne bivit ca uscheia ei cu lui. Rasa sunt de rogor, sunt de aici, e proces, e se pot, n-a dat
ასეთი პოლიტიკოსი, პოლიტიკური ლიდერების ეპოქა უნდა დამთავრდეს. აი ამიტომ იყო მნიშვნელოვანი დღევანდელი კრება, ამიტომ ვაფასებ ყველაფერს ამას, მე კიდევ ხოლმე მეორებ, რომ სულ არ მინდოდა რაიმე რომ მეტყვი, მინდოდა მესმინა, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია, თქვათ, ჩემ შემდგომ, როდესაც ბატონი კახა კაციდაძე გამოდიოდა და უყურებდი მე ამ მოაზროვნე კაცს და ფილოსოფოს, კიდევ ერთხელ დავწუნდი იმაში, რომ რა დიდი ძალა არჩეული და რა მნიშვნელოვანი მომენტი იყო, თქვათ, ისაცაც ქვია ეროვნული კრება, რომელიც 2006 წელს რომ დაიწყეთ ჩვენ და გარკვეული ეტაპები, სირთულეები, დაპირისპირებები გადაიარა, მაგრამ მოხდა ის შეერთება, რომელსაც ქვია არაპოლიტიკოსების შეერთება, არამედ ხალხის შეერთება პოლიტიკოსებზე გავლენის გაძლიერებისათვის. აი ესა ფორმულა კრების. ეს არის მნიშვნელოვანი ძალიან. მე ასე უყურებ ყოველ შემთხვევაში. იქნებ ვიღაცას განსხვავებული აზრი, ჩვენთანაც კონდეს შეიძლება და ვიღაცას მაინც უნდადეს ვინმე ეს უფროსოს წააგებს ყველა. ჩვენ ყველანი დაუმარცხდები თუ ვინმე ამოვარდება ამ სისტემიდან და თუ ვინმე ამ კრებას რაღაც საარჩევნო პრინციპად არჩევს, არ ამ კრებას რაღაც რესხვა რეჟიმში გადაიყვანს. კრება არის ეროვნული ინტერესების დაცვა. კრება არის ქართული სახელმწიფოს სიძლიერესთან დაკავშირებული პროგრამაზე მუშაობა. და ეს მივადე კი იმას, რაც დღეს კრებამ გადაწყვიტა უნიშნულოვანესი, რომ ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ 20 იანვრისათვის სასურველია, არა უგვიანეს, 1 თებერვლისა, უნდა დასრულდეს ყველა საორგანიზაციო საკითხი, უნდა არჩეული იქნას ყველა რეგიონში კომიტეტები, უნდა გააძლიეროს აი რასაც ქვია საარჩევნო კომისია მუშაობა, რაც შეიძლება ბევრი იყოს და აი კომიტეტებმა და ჩვენ ყველა მიმუშაოთ, რაც შეიძლება ბევრი იყოს ხელობის დელეგატი და 31 იანვრამდე შედგება ალბათ შემდგომის 1000 ხტომა, რომელმაც უნდა მიიღოს ორი დღეს გადაწყდა ეს, რომ ჩვენ უნდა შევადგინოთ ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანის გეგმა. არაუბრალოდ პროგრამა, გეგმა. გეგმა ნიშნავს იმას, რომ პროგრამაც და როგორ მიმოქმედოთ შემდგომ, რომ მოვაცილოთ ეს სისხლის მსმელი ხელისუფლება ქვეყანას და ის რაც ქვეყნისთვის კარგია, აი ის მოგვიყვანოთ მოქმედებაში. ამასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ დღეს არ კითხვაც არის დასმული ჩემთან, ეგერ ინტერნეტში ვხედავ, რომ ბატონმა კახა ჩარდავამ აღნიშნა, რომ თეთრების მიერ წარმოდგენილი პროგრამა მნიშვნელოვანია. რა პროგრამა წარადგინეთ სახალხო კრებაზე? ჩვენ წარადგინეთ პროგრამა დაახლოებით 15 დღის წინ მას ქვია. დღეს არ არის ეს ჯერ მხოლოდ საბჭოში განიხილება. მე არც მისაუბრე ამაზე, დიდი მადლობა ბატონმა კახამ, რომ ეს გაიხსენა, თქვა, აღნიშნა, ეს არის სწორედ აი დიდი ერთობა და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ესე იგი ხაზგასმა გაკეთდა სხვა პარტიის ლიდერისაგან და არა ჩემთან საუბარი ამ პროგრამაზე. ეს არის უნიშნულოვანი ჩემის აზრით, ის რაც ჩვენ უკვე წარვადგინეთ, ეს არის თეთრებში ძალიან სერიოზული ფიქრის შედეგად ჩამოყალიბებული დოკუმენტი და ეს არის ის, რაც თითქმის გაიზიარა, ანუ მას ქვია პოზიცია მოვლენათა განვითარებასთან დაკავშირებით. ჩვენ ვთვლით, რომ დიდი გაზაფხული უნდა ქონდეს საქართველოს. ასეთია ეს პროგრამა. და აი ამასთან დაკავშირებით დღეს ისევ ამ შეკითხვებსაც ვაკავშირებ მაგრამ რაც თქვა ჩამოყალიბებულია მეკითხებიან იმის თაობაზე, რომ თქვენ გენოციდთან დაკავშირებით სოციალური პირობები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, აი აგერ არის ღირსების ულტიმატუმი, ჩვენ ამასთან დაკავშირებით დიდ კონფერენციას ვაპირებთ. ჩვენ არ გვინდა, რომ ვინმე იყოს უბრალოდ ვინმე ეჭობდეს, რომ ეს არის კაბისათვის ბრძოლა. ჩვენ საქართველოში მე შეიძლება კარ კონტექსში უნდა გამოვიყენო ეს გამოთქმა, უწმუნო თომაც კი უნდა დავარწმუნოთ იმაში, რომ ამ ხელისუფლებას მომავალი არ აქვს საქართველოში. და ვინც კარგი დროს ელოდება, თუმცა ხანძრივებს, არ შეიძლება ამ ხელისუფლების ხელში ყოველი დღე დაკარგულია. და აი ამიტომ ჩვენს მეგობრებს, ჩვენს კოლეგებს, რომელთა მიმართაც დიდი პატივისცემა აქვს, ესე იგი მინდა უთხრა, რომ კი ბატონო, რა თქმა უნდა არჩევნებით უნდა მოხდეს სულებები, მაგრამ ჩვენი განსხვავება მხოლოდ ერთ რამეშია, რომ თუ მე ვიცი, რომ გენოციდი ეწყობა ქართველი ხალხის, როგორ შემიძლია მე ველოდო რამდენიმე წლის შემდგომ არჩევნებს? ან არ უნდა ვიცოდე ეს, თუ არ ვიცი რა პოლიტიკოსი ვარ, და თუ ვიცი, რომ გენოციდი ეწყობა, როგორ შემიძლია თქვა, მე ამ წუთიდან უნდა მოქმედებდე, რომ ხელისუფლება, რომელიც გენოციდს უწყობს, უნდა ვთქვა, რომ მე ამ წუთიდან ვიცხებ მოქმედებას, რომ ეს ხელისუფლება არ იყოს. შემძლებ ხვალ კარგია, შემძლებ ზე კარგია, მაგრამ ცხნარად და მშვიდად ვთქვა, რომ იცი რა, ეს უწყობს გენოციდს. კი, აი ეს ყველაფერი, მაგრამ მე ამ დაველოდები, დღევანდელი დღე ავიღოთ მარტო. ჯერ ტელევიზიები ხომ ატყუილებენ ყველაფერს, ასტანა როგორ გადმოცეს, ლისაბონი როგორ გადმოცეს, ტყუილები. ყოილები, ნუ აბსოლუტურად ყოილები. თუ თანაც ყველაფერი არის მიმართული იქეთკენ, რომ იქნებ რუსეთი გააღიზიანონ.
Ის ახლა ჩვენ რომ მართლა მაგარი კრება ვიყოთ და მართლა მაგრები როცა დადგება ფერზე ცოტა ხანში ეს უკვე ამის პატიება ექნება შეუძლებელი რაც გამოაქვეყნა მერაბიშვილმა აი ვთქვა რუსულ გაზეთში რომ გამოუქვეყნეს ეს ჟურნალში მე მგონი ეკონომისტია რომ გამოუქვეყნეს მარტო იმისაც უნდა მოთხოვო პასუხი და ამ ხელისუფლებას უნდობლობა უნდა გამოუცხადო რასეულება თქვენ აღარაფერი აღარ ახართო მსოფლიოშიო და ესე ძალი მსოფლიო ამბობს რომ რუსეთს გავლენ ასეთი აყოფილა მსოფლიოზე და მერაბიშვილი ბედავს მაგრამ კი არ ბედავს რუსულ საქმეს აკეთებს უნდა თუ შემოვიდეს რუსეთი აი წაიკითხეთ ეს ბატონებო კარგად და ნახავთ რა დაწერა იმ თავხედი ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით მე ყოველგვარი განათლების გარეშე მქონე ეს ადამიანი და ყოველგვარი ქართულის გარეშე მქონე ეს ადამიანი ვისაც შეუძლია დღეს ასეთი რამ დაწეროს და ვიღაცას ყველაზე ცუდი ისარჯო ვიღაცას მოეწონება ეს ამ ქვეყანაში ვიღაცას და არა განათლებულ ადამიანს და არა მოაზრული ადამიანს აღავსაუბრობ იმაზე რომ დღეს გამოდის განათლების მინისტრი და ხალხს მოწონს განათლების რეფორმა და ლაპარაკობს რომ ორი მთავარი რაც მოიწონეს ეს არის ის რომ ჩვენ შემოვიღეთ მანდატორის ინსტიტუტი და მეორე ჩამოვიყვანეთ ინგლისურის მასწავლებლები ამით არის გამორჩეული ესერვი ბატონებო დაბნევ და ამ ქვეყანაში ტუნელში ვართ გაჩერდა ჩვენი აზროვნება ჩვენ აღარა ვართ ქართველები მონები ვართ ჩვენ მეტი რა არის შეფასება განათლებაზე ლაპარაკობს ეს უბრალოდ ის არის რომ ესე იგი ნეობოლშევიზმი მოვიდა ფაშიზმი თანამედროვე დარწმუნებული ვარ თუ ამას მიიღებს მინდა თქო რომელიმე გაზეთს და თუ ამას გააკეთებს გასაკუთრებით მიუმართავ თუ შეძლებს და მისაღები იქნება ასავალ და ასავალისათვის მას ძალიან დიდი ტირაჟი აქვს და თავსოფლიოში კითხულობენ და მით უფრო ინტერნეტშიც არის მე მინდა შევთავაზო სულად ასეთი სტატია რა ინტერვიუ სტატია თანამედროვე ფაშიზმი ნეობოლშევიზმი აი რა ხდება დღეს და გავაანალიზოს და ვთქვა ის რაც მიწერია იმ სტატიაში რომ ჰიტლერმა ვინ დანიშნა ვინც ფაშიზმის იდეოლოგიის მამა მთავარი დანიშნა განათლების მინისტრად და ესე იგი როცა ლაპარაკობა გებელსის მთავარი გამონათქვამი ისე უნდა ილაპარაკო რომ ადამიანს ლამპა ზედ მოიჩვენოს რა არის ჩვენ ტელევიზიაში მეტი რა არის მეტი რაზე იდგა გებელსის პროპაგანდა სიმარტივე არ გადაწეს რაც არ გინდა რაც გინდა გადაეცი მუდმივად რა არის მეტი